მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავარ დავით ბოტკოველი და დღევანდელ ვიდეოში მინდა წარმოგიდგინოთ სამი თემა. პირველი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პასუხს გავცემ კითხვებს, შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მოკლედ გავცე პასუხი და ეს ეხება ორ საკითხს. პირველი, ეს არის ფუნდამენტალური ანალიზი, რას გვაძლევს, და ფსიქოლოგია, ანუ როგორ ვებრძოლოთ თავს, აი ესეთ შეკითხვა დამისვეს უშუალოდ. და მეორე ნაწილში, ვიდეოს მეორე ნაწილში განხილული იქნება, აი ზოგადად როგორი სისტემა შეიძლება შევარჩიოთ, რომ თქვენთვისაც გასაგები იყოს და ამავე დროს დამწყებსაც არ გაუჭირდეს, ასე ვთქვათ, ვაჭრობა. ცოტა დიდი ბოდიშს მოგიხდით, იმიტომ რომ ხმა მაქვს ცოტა ჩახლეჩილი და შესაბამისად თუ კარგად არ იქნება, ესე ვთქვათ, ხმა ზუსტად და ასე შემდეგ, ვაპატიეთ ამისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ, მოდით, ფსიქოლოგიით, ხომ? რას გვაძლევს, როგორ ვებრძოლოთ თავს საერთოდ ფსიქოლოგიურად და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, პროცენტი ვაჭრობაში ეკუთვნის სწორედ ფსიქოლოგიას. შეიძლება ტრეიდერი იყოს ძალიან მაგარიც, შეიძლება ძალიან დიდი გამოცდილებაც ჰქონდეს მას და შეიძლება უამრავი ოპერაციაც ჰქონდეს ჩატარებული, დიდი ფულიც გააჩნდეს და ასე შემდეგ, მაგრამ წააგოს. ეს გამოწვეული არა იმით, რომ უშუალოდ ტრეიდერი არის, ესე ვთქვათ, სუსტი, და უშუალოდ ვთქვათ, არ შეუძლია ვაჭრობა და ცუდი სისტემა გააჩნია, არამედ იმით, რომ რეალობაში მას შეიძლება ორი ფაქტორი აყოვნებდეს მოგებისკენ. პირველი, ეს არის, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგია, მეორე მათემატიკა. მათემატიკაზე არ შევჩერდები, იმიტომ რომ ეს ორი ვიდეო არის მათემატიკასთან დაკავშირებით და შეგიძლიათ უყუროთ ამ თემას. რაც შეეხება ფსიქოლოგია, ფსიქოლოგია არის ერთ-ერთი უდიდესი თემა საერთოდ ვაჭრობაში, იმიტომ რომ ადამიანს თუ უნდა რომ ივაჭროს კარგად, უნდა კარგად ფლობდეს თავის თავს. რას ნიშნავს კარგად ფლობდეს თავის თავს? აი ჩემ მეგობარს დაემართა ახლახანს, როდესაც, ნუ, რაღაც გარკვეული პრობლემების გამო, მაგალითად ისთვის, იგივე პირადი პრობლემის გამო, ძალიან ისეთ მდგომარეობაში ჩავარდა, ფსიქოლოგიურად არასტაბილურ მდგომარეობაში, და ერთ ღამეში დაკარგა დეპოზიტი. ეს გამოწვეული იყო, რა თქმა უნდა, არა, თქვათ, რაღაც განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, რომ არ იცოდა მან რაღაც ვაჭრობა, ან ვერ გრძნობდა, რასაც აკეთებდა და ასე შემდეგ, არამედ უშუალოდ ფსიქოლოგიური არასტაბილურობის გამო. შესაბამისად, როდესაც ტრეიდერი მუშაობს, უნდა იყოს აბსოლუტურად განთავისუფლებული ყოველგვარი გრძნობისგან. პირველ რიგში, აი რა არის გრძნობა, ხო? მოდით ვთქვათ, აი ტვინისთვის რა არის არასტაბილური მდგომარეობა. ტვინისთვის არასტაბილური მდგომარეობა შეიძლება იყოს როგორც დადებითი რაღაცები, ისევე, რა თქმა უნდა, უარყოფითები, ხო? აი მაგალითად გაბრაზება შიში რაღაცის, რავი, დაშორდა ვიღაცას ადამიანი, ვიღაცა, თქვათ, აი დადებითი მხარე, შეიძლება ვიღაცა შეიყვარა ადამიანმა, ვიღაცა უფრო კარგად მოსწონს, ცხოვრება უხარია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აბსოლუტურად არის ტვინისთვის არასტაბილური მდგომარეობა. ამიტომ ჩვენ როდესაც ვჯდებით უშუალოდ კომპიუტერთან და ვხსნით ჩვენ ტერმინალებს, თავისთავად უნდა მოხდეს ისე, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, განთავისუფლებულები ვიყოთ ამ გრძნობებისგან. შესაბამისად, ძალიან ესეთი პირდაპირი ხაზო უნდა ვიმუშაოთ. არ გვჭირდება ჩვენ რაღაც გარკვეული გრძნობები, არ გვჭირდება ჩვენ რაღაც გარკვეული რაღაც განცდები და ასე შემდეგ, ხო, ჩვენ მუშაობაში. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი სფერო არ არის იოლის სფერო, ეს ერთ-ერთი ურთულესი სფერო არის. შესაბამისად, ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, როდესაც ვაჭრობ და იმ სისტემას მივყვეთ, რომელი სისტემითაც ვაჭრობ. შესაბამისად, როდესაც აი ესეთი არასტაბილური მდგომარეობაა გონებაში, უშუალოდ, ხო, მე გირჩევთ, რომ არ დაჯდეთ კომპიუტერთან და არაფერი აკეთოთ. ასევე არასტაბილური მდგომარეობაა, როდესაც ფიზიკურად უჭირს ადამიანს. მაგალითად, როდესაც ცუდად არის, როდესაც, თქვათ, რაღაც აწუხებს, აი მცირედი მაინც, მაგრამ აწუხებს მაინც, ხო? აი ასე დროსაც არ უნდა დაუჭდეთ, იმიტომ რომ ძირითადი ყურადღება მაინც აი მწუხილის, ესე ვთქვათ, მხარეს არის გადახრილი და შესაბამისად ჩვენ არ უნდა დავაძალოთ თავს, რომ ვივაჭროთ. ანუ ერთი მხრივ
თავისთავად ემოციური ფონი გასაგებია, მეორე მხრივ ფიზიკური მდგომარეობაც მნიშვნელოვანი არის სხვათაშორის და შესაბამისად აი ყოველგვარი ესე ვთქვათ რაღაც განცდების ყოველგვარი დისკომფორტის გარეშე უნდა ვიჯდეთ, ხო? მაგალითისთვის მქონდა ესეთი მაგალითი, ძალიან ესეთი სახალისო ვარიანტი, როდესაც სკამი არა მქონდა ნორმალური, რა სულ დისკომფორტში ვიყავ. სხვათაშორის და შესაბამისად აი ძალიან ისე გამომდიოდა ხოლმე ვაჭრობა, იმიტომ რომ სულ აი ამ სკამისკენ იყო მიმართული ყურადღება. აქედან გამომდინარე აი ესეთი ნიუანსები თუნდაც, ხო, ერთი მხრივ შეიძლება სასაცილოდ მოგეჩვენოთ, მაგრამ მეორე მხრივ რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ჩვენ სფეროში უნდა ვიყოთ ძალიან კომფორტულად, ძალიან ესე ვთქვათ განთავისუფლებული ყველა გრძნობისგან, ყოველგვარი რაღაც აზრებისგან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ სფეროს უნდა მივუდგეთ როგორც სამუშაოს და არა როგორც გასართობს. აი ბევრს ჯერ კიდევ გონია რომ ეს არის გასართობის სფერო, ეს არის რაღაც ტოტალიზატორი და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს ასე არ არის თავისთავად, ეს არც ტოტალიზატორია, არც გასართობის სფერო არის, ეს არის ძალიან სერიოზული სფერო, რომელსაც ჭირდება დიდი და უდიდესი ყურადღება და უდიდესი ესე ვთქვათ შრომაც უნდა იყოს აი ამ ყველაფერში ჩადებული. და პლუს ამას მე მინდა ასევე დავამატო შემდეგი, რომ ყოველთვის ივაჭრეთ ისე, რომ ქონდეთ გვერდით კალამი და ფურცელი, იმიტომ რომ ამით თქვენ შეაკავებთ თავს. ანუ ახეთ აქ რა ხდება კიდე ერთი მომენტი, რომ ერთი არის ფსიქოლოგიურად არასტაბილური მდგომარეობა, მეორე არის ფიზიკურად არასტაბილური მდგომარეობა და მესამეა, როდესაც აი კარგად გრძნობ თავს, არაფერი მიჭირს, ძალიან ყურადღები თვა. ხო, აი კიდე რა შეიძლება რომ ქნა ისეთი, რომლითაც მე ჩემი თავი ესე ვთქვათ კიდე უფრო მოვთოკო. ძალიან ბევრ ტრეიდერს, სხვათაშორის წარმატებულ ტრეიდერებს, ხო, აქვთ ხოლმე გვერდით ფურცელი და კალამი, არა კომპიუტერის ვორდი და ასე შემდეგ, ხო, ანუ ოფის პროგრამები და ასე შემდეგ, ეს არა, ფურცელი და კალამი. შესაბამისად ნებისმიერი პოზიცია იხსნება ფურცლიდან და კალმიდან, ანუ ჯერ წერენ რა როგორ რას როგორ აპირებენ, რას როგორ ფიქრობენ და ასე შემდეგ, აი შემდეგ უკვე რა თქმა უნდა იწყებენ მუშაობას. ანუ ყველაფერი წინასწარ უნდა იყოს დალაგებული და თუ ჩვენ მაგალითისთვის კიდე ერთ ტექნიკას გეტყვით და თუ ჩვენ მაგალითისთვის ვერ ვწერთ რა უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს, ხო, ანუ წინასწარ სქემას ვერ ვადგენთ, ხო, რა თქმა უნდა იქ შესვლა რა თქმა უნდა არ ღირს. მეორე მომენტი, თუ გინდათ რომ დაიჭიროთ თქვენი თავი იმისთვის რომ რაღაც აი თქვათ გამორიცხოთ ცუდი პოზიციები, ხო, ამისთვისაც არსებობს ერთი მომენტი, ისევ ფურცელი და კალამი და ორი სიტყვით სანამ შეხვალთ პოზიციაზე დაწერეთ რას ფიქრობ და რატომ უნდა შეხვიდეთ ამა თუ იმ პოზიციაზე. აი ორი სიტყვით, ხო, არ არის აქ ესე ვთქვათ პოემა დასაწერი, რაღაც ორი სიტყვით უცებ ჩამოწერთ რას და როგორ ფიქრობ. შესაბამისად თუ თქვენ ესე ვთქვათ დაწერთ კა ესე ფურცელზე თქვენს ნააზრებს, ესე იგი გამოდის რომ ტვინს ეს გადახარშული აქვს და შესაბამისად შეუძლიათ, შეგიძლიათ უკვე შეხვიდეთ პოზიციაზე. მე ამ მეთოდს ვიყენებდი სხვათაშორის ძალიან კარგათაც, ახლაც სხვათაშორის ვიყენებ ხანდახან, რა თქმა უნდა, როდესაც თავს ვატყობ რომ რაღაც ისე ვერ მიდის ესე ვთქვათ გონებაში, ეხლაც მიდევს ფურცელი და კალამი და შესაბამისად მე შემიძლია რომ იგივე მეთოდი გამოვიყენო თავისთავად. ამიტომ მეგობრებო, აი ესეთ მეთოდებს მიაქციეთ ყურადღება. ჩემი მაგალითად კიდე ჩემი მოსწავლე, რომელსაც აი ეს დავავალე რომ უშუალოდ ფურცელი და კალამი აიღო გვერდზე, ესე გვერდით ქონოდა ეს ფურცელი და კალამი, წარმოიდგინეთ თქვენ 10-დან 8 პოზიცია ვერ გახსნა, მხოლოდ 2 პოზიცია გახსნა და ესე ძალიან კარგი წარმატებული. თავისთავად ეს სასიხარულოც არის, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა როგორც ესე ტრეიდინგში არ არის ყოველ წვრილმანზე შევიდეთ, ჩვენი ამოცანა არის რომ უშუალოდ შევიდეთ იქ სადაც არის სავაჭრო სიტუაცია. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ფუნდამენტალურ ანალიზს, ანუ იმედი არის აი მოკლე განმარტებაში ჩავჯექი რასაც თქვენ ფიქრობდით და აი იმედი არის რომ ესე ვთქვათ ეს საკითხი ამ საკითხს სწორად შევეხეთ თქვენი კითხვიდან გამომდინარე, თუ რამე შეკითხვა გექნებათ რა თქმა უნდა აუცილებლად მომწერეთ, ასევე გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი,
და ნებისმიერ შეკითხვა დამისვათ, აუცილებლად კი პასუხებთ ამაზე და ეხა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს ეხება უშუალოდ ფუნდამენტალურ ანალიზს. Რა არის ფუნდამენტალური ანალიზი? ხო, მოდი აქედან დავიწყოთ. ფუნდამენტალური ანალიზი ეს არის ინფორმაციებთან დაკავშირებული. Ანუ ინფორმაციული ანალიზი არის. Აი, მაგალითად იგივე როდესაც აქციებთან აგვაქვს საქმე, ხო? Ანუ ფუნდამენტალური ანალიზად იქ რა ითვლება? ერთი მხრივ თავისთავად ქვეყნიდან გამოსული ინფორმაციები, ანუ გარკვეული სტატისტიკური მონაცემები, ანუ მუშევრობასთან დაკავშირებით, სავაჭრო ბალანსთან დაკავშირებით, საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მეორე, რა თქმა უნდა, თავად ამ კომპანიაზე გამოსული მონაცემები, ოფიციალური მონაცემები, თქვათ, ყოველ კვარტალურად როგორ მოგებაზღებულობს და ასე შემდეგ. Ანუ ეს ყველაფერი ითვლება ფუნდამენტალურ ანალიზად. ეხლა მე მოვიყვან მაგალითს ფორექსიდან, იმიტომ რომ მე პირადად ფორექს ტრეიდერი ვარ და შესაბამისად მე გეტყვით შემდეგ რამეს, რომ აი ბოლოს რაც გამოვიდა, ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით ინფორმაცია ოღონდ შტატებიდან თავისთავად იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. ერთი მხრივ ამ ინფორმაციაზე რეაგირება იყო ცოტა არ იყოს, აი რომ შევხედოთ ინფორმაციული კუთხით, ხო, რეაგირება იყო აბსოლუტურად არაადეკვატური, ანუ მეორე მხარეს წავიდა მოძრაობა და არა იმ მხარეს, რომელ თქვათ, აი, როდესაც აი ესეთი ინფორმაცია გამოდის ხოლმე, ამ ტიპის ინფორმაცია გამოდის ხოლმე და ასეთი ფორმით, როგორც გამოვიდა, ხო? Ну, ვიცით, რომ გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი და აი მოხდა ნებისმიერ ბირჟას რო გადავხედოთ 27 რიცხვში მოხდა აი ეს. Ანუ გაიზარდა საპროცენტო, აი დაუკვირდით აქ, გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი შეერთებულ შტატებში და მაგალითისთვის ოქრო გაიზარდა დოლართან მიმართებაში ფასში, ხო? იგივე ევრო გამყარდა აი 27 რიცხვში. Მოდი შევხედოთ, აა ბატონო, 27 რიცხვი ოქრო, ისა ევროც გამყარდა. იგივე მაგალითად ფუნტ სტერლინგი 27 რიცხვი, ხო? აქაც იგივე მოხდა და ასე შემდეგ. Ანუ რასთან აგვაქვს საქმე საერთოდ, ხო? როდესაც გამოდის საპროცენტო განაკვეთზე ინფორმაციები, ამ შემთხვევაში აკვირდებიან, მოიმატა თუ დაიკლო საპროცენტო განაკვეთმა. იმიტომ რომ თუ მოიმატა საპროცენტო განაკვეთმა, ეს გამოდის, რომ ადრე თუ გვიან უახლოეს მომავალში, ესე ვთქვათ, გაჭირდება თუნდაც სესხების გაცემა, გაჭირდება იგივე ბანკებიდან სესხების აღება და ასე შემდეგ აღშენება. პლუს ამას ფულის მასის ამოღება ხდება ამ დროს და შესაბამისად გამოდის, რომ ესე ვთქვათ, დოლარი გახდება დეფიციტში, მაგრამ თუ დოლარი გახდა დეფიციტი, აი რამე პროდუქტი თუ გახდა დეფიციტური, ხო, რა ხდება მაგ დროს, რო დაუფიქრდეთ, ხო, ხდება შემდეგი რამ, რომ უშუალოდ ესე ვთქვათ, ამ პროდუქტზე ფასი იმატებს. შესაბამისად, რადგანაც პროდუქტზე ფასი იმატებს და აქ ჩვენ პირიქით ესე ვთქვათ, რეაქციებს ვხედავთ, ეს არის ცოტა არ იყოს არაადეკვატური რეაქცია ბაზრის მხრიდან. Ანუ გამოდის, რომ თლათ ასე ვერენდობიან ჩვენს დოლარს და შესაბამისად აი ოქროზე ეს ძალიან კარგად გამოჩნდა, უკვე რამდენიმე დღე არის, რომ ესე იოლად თქვათ არ მიდის ოქროს ფასი ქვევით, ხო? აი როგორც იყო, თუმცა აქ მე ადრე არ ვიცი მე ზუსტად თქვი თუ არა, მაგრამ ოქრო იმ ნიშნულებამდე ჩამოვიდა, რასაც ველოდით, ანუ ეს ფლეტური მდგომარეობა და ახლა რაც გადავიდა აღმავალ მოძრაობაში, გავარღვიეთ რამდენიმე მაქსიმუმი, თუმცა ძირეული, ესე ვთქვათ, მაქსიმუმი, ანუ ტალღის დასაწყისში ჯერჯერობით გარღვეული არ არის, ჯერ კიდევ იმყოფებით კორექციულ უკუსლაში, მაგრამ ეს კორექციული უკუსლა საკმაოდ ესე წარმატებულად მიდის ზევით. ანუ გამოდის, რომ მსხვილი ინვესტორები არც ისე წყნარად ცხედან, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ოქროს შესყიდვები, როდესაც მიდის ეს ოქროს შესყიდვები, ესე იული ფორმით არ მიდის, ხო? ეს არის შესაფარი ვალუტა, ესე ვთქვა, ბჭყალებში ვალუტა ოქრო არის, პარი მეტალი, შესაბამისად მისი ფასი ესე განსაკუთრებულად არ იცვლება ხოლმე, ხო? გარკვეული დიაპაზონი გააჩნია და აქედან გამომდინარე ამერიკის ეკონომიკის მიმართ, ესე იგი, ინვესტორებს გააჩნია ცოტა არასტაბილური მდგომარეობა, აქედან გამომდინარე ოქრო მიდის ზევით. ამიტომ, როდესაც ესე ვთქვათ, ფუნდამენტალურ ანალიზს ექცევა ყურადღება, აუცილებელია გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რა გამოდის
მეორე რა თქმა უნდა როგორ გამოდის და რა ფორმით და როგორი ინფორმაცია მოგვეწოდა, მაგრამ ერთი საკითხია, ბაზრებმა რა გააკეთეს? ანუ ბაზრებმა დაუჯერეს თუ არა ამ ფუნდამენტალურ ფაქტებს, ხო? Anu, ai magalitis tu scut, orietas totmedi, totmedi, teksmedi, ciudmedi, celebi, racme, mahsus, ai zan, se te efecturat mahsus, emitor, am celebi, sa cum te se te crezisuli, situația e cu Europa și, da, e cu se te Europa Centralului Bankis prezidenti Mario Draghi, romelic gamudiu da horn, ovel tu urat, anu, ovel tu gamudis Centralului Bankis prezidente, bi gamudian, da, izahia nu rase lodebian economica și ho, rogori saptche bia, rogori da debiti tendencie bia, da, ase șendec. Da, țarmoid gine, tu e în rode sa Mario Draghi gamudiu da, dar avat da debite bze sau obrob, da, ikatski sapirispiru mozra obebi, anu, ერთგვარად უარყოფით ცდილობდნენ. შესაბამისად, ერთი არის რა ინფორმაცია გამოდის და მეორე არის როგორ უჯერებს ბაზარი. საერთო ჯამში უჯერებს თუ არ უჯერებს ბაზარი მათ გამოსვლებსაც კი, ანუ ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი, ეს არ არის პატარა თანამდებობა, ხო? ეს არის საკმაოდ ესეთი მაღალი თანამდებობა და წესით ხალხმა უნდა დაუჯეროს, მაგრამ ნუ ხდება რომ არ უჯერებენ ხოლმე. Plus amas დიდ ინფორმაციებში რა ითვლება, ხო? დიდ ინფორმაციებში თავისთავად ითვლება non-farm-ი. Აი non-farm-თან დაკავშირებით ყოველას აქვს წარმოდგენა ისეთი, რომ აი ეს non-farm-ი არის გადამწყვეტი. Non-farm-ი გადამწყვეტი არ არის და მინდა გითხრათ შემდეგი რამ. რატომ non-farm-ი? Non-farm-ი ეს არის არასასოფლო სამეურნეო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა. Ანუ არავინ არ იცის მაგალითად სასოფლო სამეურნეო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა, აი მაგრამ ბევრმა იცის არასასოფლო სამეურნეო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა. ერთი მხრივ რომ დაუფიქრდეთ რა რატომ, აი რა შუაშია არასასოფლო სამეურნეო სექტორთა სექტორი და დასაქმება მასში, ესე ვთქვათ ბაზარზე ესეთი რყევისგან, ხო? Realobași dida paraper șuași araris, minda githrat, da, es gamuțoului aram de nime factorii, da, la arceamotului, magram, realurat, es am informația su curăps forme, ușual federalului sa rezervă sistem. Anu, icauri americului, este cu centralului banchi. Și să vă amisat, am informația ze, dacă ar nu bit mai ce uzliat, mi-i garcoului, gadați cu tileba, tundați, in gadați cu tileba, unde ți mi-i ne gazardon tuara, nu știu alot, sa procentul gana cu eti. An pirichit, dacă un tuara, sa procentul gana. Ai zustat, am izgamu are și un non-farm, mi-i rogur ce se ti moc medebs bazar ze, dar ai izgamu ro non-farm iar is, ho? Plus am asta de bivisa, didi informație bia magalita, tu exporti ori cu anar, tau istava, te sare, sau aici o balansi și să hep informația de export, import, mi stau o bază și să hep informația. Asta vom nici nu lua ne arat, ca un buget, stau o bază informația, nu trebuie nici de product, am dat ca și repet informație bi. Da, tu cu atâm țarmoibeli cu ecana, im sa țarmoibeli și rahte pe hot, au zis droze, magali testui, sa ai Philadelphia, eti periodic, ala fi da icheta, ori eta sroa și imitorul, ca cotorta țarlian beuri, este tim sa țarmo, da, se șem de da. Scoata și ori zvu accept, dit curat, heba, Philadelphia, dan, gamosul informație, psanu, imist că m-aminda, ho, chide omul și Europa stând dacă au și revit, ar da, v-au zis. Da, anu imi stăm aminte că gargoiul etapse, gargoiul etapse, gargoiul informație, biare zalean s-a curat greb. Da, și să vă amis atradga na țari s-a curat greb, o aim informație, psa suna mi-a acțiut curat greb. Agra merti tel nuansi are s-a creat fundamentalul analiza hasiateps, cuen arvicit rodis șevitet. Anu, fundamentalul analizi pasuh scems kitvas rato mohta mozraoba, magram sat shevidet, es fundamentalur analiz maricit da es una ganxortsieldes teknikuri analizis sashualebit. Plus amas minda gitkhrat rom tu chven chota eseti upro quradghebit shevkhedavt bazars, mashin aghmochindeba rom passhi titon gatvalisinebuli aris qvelaperi, absoluturat qvelaperia gatvalisinebuli da amitom tehnicuri analizi ce mi azrit, da hrmarțmeni, te sar ce mi piradi azrit, da hrmarțmena, amitom ai spune tehnicuri analizi, avela pers, aketeps, se întoarce, ho, avela pris, da nahua și uzlia, da aseșem, te sar zalen, nu știu, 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 nu ști
Da, ახლა მინდა რომ ესე ვთქვათ, ცოტა ხანი დაუთმოთ უშუალოდ სავაჭრო სისტემას. თუ აი როგორ შეიძლება საერთო ჯამში სავაჭრო სისტემის შერჩევა და რა შეიძლება რომ გამოვიყენოთ ვაჭრობისას, ხო? მე აქ გეტყვით ერთ-ერთ მეთოდს თავისთავად, ეს მეთოდი შეგიძლია დაამუშავოთ, ეს მეთოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ, იმიტომ რომ მომგებიანი მეთოდია თავისთავად. მაგრამ ძალიან ბევრი ტესტირება დაგჭირდებათ და ეხლა მე შიგ თავსებს არ ჩავყვები, რა თქმა უნდა ეს მასტერ კლასის თემებია და ასე შემდეგ. უბრალოდ გეტყვით შემდეგს, რომ ბაზარზე შეიძლება ვიმუშაოთ ჩემთვის პირადად, აი როგორც ტრეიდერისთვის, ორი ვარიანტის მუშაობა არსებობს. ეს არის ასხლეტით, ეს არის გარღვევით, ხო? რას ნიშნავს ასხლეტა და გარღვევა? ასხლეტა ნიშნავს, როდესაც მაგალითისთვის ფასი მიდის რაღაც ფასთან და იქიდან მიხდება, ესე ვთქვათ, წასვლა საპირისპირო მიმართულებით. აი მაგალითად, ხო, მე მაქვს რაღაც გარკვეული ფასზე გავლებული ხაზი, შესაბამისად ბაზარი მიდის მასთან, როგორც ხედავთ, საკმაოდ ესეთი ძლიერი სამთლებით მიდის ფასთან და აქედან ხდება შემდეგ ასხლეტა. რა თქმა უნდა, მანამდე ბაზარს ჰქონდა რამდენიმე ცდელობა, რომ ახლოს მისულიყო, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ხდება ხოლმე ესე ხანდახან, რომ ფასი ზუსტად დონემდე ვერ მიდის და დონედან ხდება, აი ვერ მისული დონესთან მერე ხდება ასხლეტა. მაგრამ აქ მერე მოხდა, ესე ვთქვა, დარტყმა ამ ფასზე და ზევით სვლა. იგივე მაგალითისთვის, ხო, გავარღვიეთ დონე, შემდეგ აი ხედავთ როგორი დონეა, როგორი ფასი არის, გავარღვიეთ, მოუტრიალდით და მოხდა ასხლეტა. ახლა აქ მნიშვნელოვანი რა არის? პირველ რიგში თავისთავად უნდა გვესმოდეს იმის გაგება, თუ რა არის ტრენდი. ტრენდი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აღმავალი, ხო, აი აქედან უკვე აი ამ წერტილებიდან ჩვენ შეგვეძლო უშუალოდ გვეფიქრა, რა თქმა უნდა, ბაის პოზიციებზე, ანუ გვაქვს აღმავალი. შესაბამისად, აი აქ შესვლა და აქ შესვლა ყიდვაზე, ხო, იქ არის რა თქმა უნდა გამართლებული, იმიტომ რომ ტრენდი მაინც ტრენდია, ეს არის მიმართულება, ფულის მასის მიმართულება. შესაბამისად, რაც არ უნდა იყოს, როგორი კორექციაც არ უნდა მოხდეს ბაზარზე, ხო, აი ესეთი ღრმა დიდხნიანი, რამდენიმე დღიანი, რამდენიმე კვირიანიც კი და რამდენიმე წლიანიც კი, აი მე მაგალითად ერთ-ერთი ინსტრუმენტი მახსენდება ეხლა, რომელიც 7 წელი იდგა უშუალოდ ფლეტში, ერთ-ერთი ინდექსი. სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს იმ ინდექსის, 7 წელი იდგა ფლეტში და შემდეგ გაირღვა, რა თქმა უნდა, ტრენდის მიმართულებით. ანუ ხდება ესეთი რამ ხოლმე ბაზარზე, როდესაც ფასი ჭერენ ერთგვარად, ანუ ფასი ჩერდება გარკვეულ ეტაპზე და შემდეგ ცდილობენ, რომ უკან წაიყვანონ, ანუ წინა ტრენდის მიმართულებით წაიყვანონ, რაც იყო მაგალითისთვის აქ, ხო, აი აქ ტრენდი მოდიოდა ქვევით, ამის შემდეგ ბაზარმა უბრალოდ მაქსიმუმი გაარღვია და ფასი აღარ გაუშვა დაღმავალი მიმართულებით და შექმნა ერთგვარი, ასე ვთქვათ, ერთგვარი ზონა იმისა, რომ პირიქით ფასი წავიდოდა ზევით და მართლაც ესე მოახერხა. შესაბამისად, აქედან უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ ყიდვაზე და არა გაყიდვაზე. რა თქმა უნდა, სკალპერები და ესე ვთქვათ, დეიტრეიდერები შეიძლება მოძებნონ სიტუაცია, როდესაც, და მე მქონდა რამდენიმე დღის წინ სიტუაცია, როდესაც ავიღე სელები უშუალოდ დეიტრეიდინგით, უშუალოდ ოქროზე და ფუნტ სტერლინგზე, და მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ტრენდის საწინააღმდეგო მიმართულებით შევედი, ხო, საწინააღმდეგო შევედი, ავიღე პოზიცია საკმაოდ მშვენივრად, ერთი რამდენჯერმე ესე ვთქვათ მოხდა და შემდეგ ბაზარმა გააგრძელა ისევ სულ თავის ტრენდის მიმართულებით. ამიტომ დამწყებებისთვის, უფრო სწორედ დამწყები ტრეიდერებისთვის, აუცილებელია გაითვალისწინონ ეს ფაქტორი, ხო? ანუ როდესაც ბაზარი მიდის ტრენდის მიმართულებით, ვივაჭრო ტრენდის მიმართულებით და არა ტრენდის საწინააღმდეგოდ. მეორე მომენტი, რა ესე ვთქვათ, დონეებს მივაქციოთ ყურადღება. ეს შეიძლება იყოს დიდი დონეები, ანუ მოხრის წერტილები დღის გრაფიკზე, და ეს შეიძლება იყოს მაგალითისთვის დიდი სამთლები, მაგალითად დღის ჰაი და ლოუ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დონეა, ეს ყველაფერი ზღვრები არის და ამ ზღვრებზე შეგვიძლია გავაკეთოთ აქცენტი. შესაბამისად, თუ ბაზარი მაგალითად აი ასხლეტაზე როდესაც მუშაობთ, ხო, თუ ბაზარი გაარღვევს რაღაც დონეს, წავა გარკვეული მიმართულებით და შემდეგ მოუტრიალდება და აქ აკეთებს
ასების, ესე ვთქვათ, სტაბილურობას, ხო, შეგვიძლია უკვე ვიფიქროთ იმაზე, რომ შევიდეთ ბაიზე და გავყვეთ პოზიციას. აი, მაგალითისთვის იგივე მომენტი თითქმის, თითქმის იგივე მომენტი. თავისთავად, როდესაც ბაზარმა ასევე გაარღვია, ხედავთ როგორ კარგად დაიჭირეს ფასი. Ai ხედავთ როგორ კარგად დაიჭირეს ფასი, შემდეგ ბაზარმა გაარღვია, ისევ მოუტრიალდა და ისევ აქედან გააკეთა, ისე ვთქვათ, აღმავალი მოძრაობა და ახლაც ფაქტიურად, ნუ დაახლოებით იგივე სიტუაცია ხდება. Აი ეს მომენტი აუცილებელია, რომ თქვენც დაინახოთ, აუცილებელია, რომ თქვენ შეამჩნიოთ და არ გამოტოვოთ, რაც თავარი არ გამოტოვოთ. რომელ სანთელზე შევიდე და როგორ შევიდე, ეს უკვე ტესტირების მიხედვით მინდა გითხრათ, რომ არის. Შეიძლება შეთავსება, ანუ შეთავსებაში ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ მაგალითისთვის ეს ფაქტორი ავიღო და პლუს ავიღო სანთლების კომბინაცია, ან პლუს ავიღო გარკვეული ინდიკატორები, პლუს მაგალითად მოცულობები გამოვიყენო და ასე შემდეგ. ამას როგორ გამოიყენებთ, უშუალოდ ეს თქვენზეა თავისთავად დამოკიდებული. ანუ ზოგიერთი მოცულობას იყენებს, ზოგიერთი ინდიკატორს, ზოგიერთი price actions, ანუ იაპონური სანთლების თეორიას, და სწორედ ამ დროს, როდესაც ხდება, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული სანთლების გამოსვლა, ხო, აი მაგალითად, აი ეს სანთელი არის თანთქმის სანთელი, ხედავთ როგორი ძლიერი მოძრაობა ქონდა, თავისთავად ამ სანთლის შემდეგ შეიძლება ჩართოთ პოზიცია. ერთ რამეს გირჩევთ, რომ ძალიან დაბალ ტაიმ ფრეიმზე არ ვუყუროთ გარკვეულ პოზიციებს, ხო, როდესაც ცოტა, ესე ვთქვათ, იმით ვაჭრობთ, ხო, ასხლეტით ვაჭრობთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის აქ სურათი, როდესაც შეიძლება ბაზარისა დაიბნეს ადამიანი. ამიტომ ყველაზე ესეთი ოპტიმალური მაინც 9:00-იანი, 1:00-იანი გრაფიკი არის, რომელიც შესვლის მომენტში რო უყუროთ, და შეიძლება ასევე 4:00-იანი გრაფიკის გამოყენებაც. აი 4:00-იან გრაფიკზე მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად ჩანს ხშირად, სად, ესე ვთქვათ, ბაზარი სად ჩერდება, სად აკეთებენ, ესე ვთქვათ, შეჩერებას ბაზრის, რომ წაიყვანონ მერე საპირისპირო მიმართულებით, ხო? აი მაგალითისთვის ბაზარი გაჩერდა ამ წერტილებში, თუ დაუკვირდებით, ძალიან კარგად ჩანს, როგორ გაჩერდა ამ წერტილებში, ძალიან კარგად ჩანს, როგორ გაჩერდა ამ წერტილებში და შემდეგ ხედავთ უკვე მოძრაობებს. ამიტომ დონესთან, ან დონის გარღვევის შემდეგ როგორ მოიქცეთ, ეს უშუალო ტესტირების მიხედვით არის შესაძლებელი, ხო? აი მაგალითად დონე კი გავარღვიეთ, აი დაგვერდეთ ამ მომენტს, ანუ გვაქვს მინიმუმი, ერთ-ერთი მინიმუმი, და ეს დონე კი გავარღვიეთ, ხდება ესეთი გადატანა, გადმოტანა დონის, ხო, ერთგვარი ხერხივით ჭრიან ხორმე დონეს, დონე კი გავარღვიეთ, მაგრამ სად შევიდე, ეს უკვე დამოკიდებული არის რა მეთოდს ვიყენებ შესვლისთვის. თუ მეთოდს ვიყენებ მაგალითისთვის price action-ის, ხო, როდესაც პიმბარების მიხედვით ვთქვათ, ან შთანთქმის მიხედვით ვთქვათ, შეგვეძლო რომ შევსულიყავით, მაგალითისთვის აი აქ გვაქვს ცოტა ქვევით, რა თქმა უნდა, აი ამ მინიმუმთან ჩვენ გვაქვს პიმბარი, საიდანაც უკვე შეიძლებოდა გვეფიქრა შესვლაზე, ან რაღაც სანთელი, რომელიც მიუთითებს შთანთქმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მეგობრებო, სუესი ყურისი თქმაც მინდოდა თქვენთვის, იმედი არის გასაგებია, რაც ვისაუბრე. იმედი არის, ცოტა ინფორმაცია არა მოგაწოდეთ და ის მოგაწოდეთ, ის ინფორმაცია, რომელიც გაინტერესებდათ, და აუცილებლად შემეკითხეთ, აუცილებლად კომენტარებში დამიწერეთ შეკითხვები, ან გაუმიგზავნეთ მეილზე, მითითებულია ვიდეოს ქვეშ ჩემი მეილი. თუ რამე შეკითხვა გექნებათ ესე პირადული ან რაღაც, აუცილებლად იქაც გაუმიგზავნეთ და იქაც აუცილებლად გიპასუხებთ. ყველას წარმატებებს გისურვებ და გმადლობთ ყურადღებისთვის.